აქ სოსისი, აქ ფუფის კოტლეტი, ეს სოსისი კეკას. აქ ლობიო იხარშება ლობიანებისთვის. აქ კარტოფილი შეიწვა და მიირთმევს ქალბატონი. ხო. მოკლედ აი ეს ადას ნაჭამია, სავსე დავუდე. აგერ ეხა კოტლეტიც და ისიც დავდე, კარტოფილი და გიო და ეს აქეთ მიირთმევენ. მხოლოდ კოტლეტს შეჭამს ეგ, ვიცი. კარტოფილს არ შეჭამს, მაგრამ მაინც დავუდე იქნებ გიოსთან მოუნდეს თქო. ჭამს. კი, კოტლეტს ჭამს მაკი. გუშინაც ჭამ. არ მინდა კარტოფილი. კარტოფილი ისე იდოზდე. კაი, დაიცა იმ კარტოფილს აქეთ გადმოვყრი. აი ასე. მიირთვან ეხ. პომადა არ უნდა ჭამის დროს და ის მერე წაისვი. მოკლედ ძვირფასებო, აქ მაქვს რძე წყალი, ერთი დიდი ჭიქა, ანუ 250 რძე, 250 წყალი, თბილი. მოკლედ ძვირფასებო, საფუა, როგორც ყოველთვის ვაკეთებდი, ისე ვაკეთებ, არაფერი განსაკუთრებული. ორი კოვზი შაქარი, ზეთი ერთი ჭიქა და მერე თვალის ზომით უზა, ღვინის ჭიქა. ბევრს ეხა არ ვუკეთებ, მერე ზეთში ჩავზელ კიდე. ხო, ცილა მინდა, კვერცხის დაიცა. აგერ კვერცხი. ცილა. მხოლოდ და მხოლოდ ცილა. გული არა, გული შემოვინახო უნდა იმისთვის. ხო, იმედი არ გამოვჩნდი გაჩეჩილი ვარ. სარკეშიც კი არ ჩამიხედია, ნახე, მაინც გამოვჩნდი. რატომ არ ჩაიხედა? რატომ არ ჩაგეხედა? ვერ მოვიცალე, იმას მივეხმარე, თქვენ რო არ იყავით. ვის? დედიკოს. კაი, ეს გავაკეთე. ფქვილი მინდა ლიკა. ფქვილი. აა მოვიტანე. ფქვილთან ერთად მარილი. მაიონეზიც კარგია, მაგრამ მაიონეზი არ მაქვს ეხა, ამიტომ ისეც შეიძლება და ძალიან კაი გამოდის. რას აკეთებ? ცომი დედიკო ხაჭაპურის. მოკლედ ფქვილი დავამატოთ და ფქვილთან ერთად დავამატებ მარილს. არის. აა კაი და გაიკეთებ ძმა. ერთი ჩაის კოვზი სრულებით საკმარისია. რისი კოლა, ლოლა? ხო დე. დედა! ხო დე. დაიკავე და. მე ვერ დავიკავებ მოდი მე გაიკეთებ, მოდი. ლიკა რო დაგიძახებ ფქვილი არ მეყოფა მეთქი აქ გაჩნდი. Oh my god. Oh my god. გოდე მე დედა ეს ლიკას მიუტანე. არ მე კი აი ასე. ფქვილი გინდა? მოკლედ ცოტა მაგარი გამომივიდა, ცოტა კი არა, მაგარი გამომივიდა, რაც არ უნდა იყოს, რბილი უნდა იყოს ცომი. მოკლედ მოგესალმებით ძვირფასებო. ლობიო ჯერ კიდე არ არის მოხარშული, მოიხარშება და. შენ რამდენი ხანი ვარ და ფილაოდენია დავდგი. სამი ეტევა კავა და მე ვადუღებ სამს. ეს უნდა სამი. არ გინდა დარიეთ? გავცდები მე დილით ადრე. გიდამოი. მიჯდე ლიკა ისა პიცა. მაშა რა მარე, მაგრამ ვიდეო მაგ ჩათვლი გაგძინიცო. ასე რომ ყველას უწევს დღეს არის ისეთი ცხოვრება ხალხო. კი, ადამიანებს მე მაგალითად არ მიყვარს საუბარი და რაღაცაზე რო ვიტყვი, რომ ეს მინდა მეთქი ის გონიათ ზოგჯერ. უმცირესობას ჩემგან ცუდი ნაქვამი, მაგრამ ის იგო იქ. სხვები ხო არ იცის. იგო იქ დედა. მოდი აქ და. ვიცი ადე, არ ვიცი მედიკო, შენი ალი თუ არა, ვიცი, არ ვიცი. ეს ჩემი. მოდი აქ აბა. ხო და ეს მაგ სატენი მჭირდება. უფ, მოკლედ. ესე იგი, ლიკა და ჩემი და იყვნენ ქალაქში, მოვიდნენ საქმეზე იყვნენ. მე მანამ რაც შემეძლო ხელი წავკარით ყველაფერში გრაჩემს. ხო და დანარჩენი ლიკა რომ მოდის, დავაი, შუსტრია დაქრის იმას აღეთ. ჯადოქარი. და ნათია, ეს სად შეჭამე რამე? არ მინდა. კოტლეტის შევჭამ მეთქი და გოდე ისე მიყურება ორი კოტლეტი რომ დავუდე ყველას. მეტი არ იყო? კოტლეტს შევჭამ მეთქი და გოდე ისე მიყურებდა დედიკო აი ესეც შენ შეჭამე მეთქი. საბანდადობა საბა ჭამს ორ ლუყმას. მეტი არ იყო რა იცი რა? საერთოდ კი როგორ რაღაც არის კიდე. კაი, მაგრამ გომს გავაკეთებ ეხლა წვნიანი არ არის. საერთოდ არ უჭამია საბას. კი. შენც ჭამე გოგო. ის შუახმდა არ ჭამს მაინც ის ადამ სპაგეტიც შეჭამა და მერე გიორგიმ გლოსიო თუ რაღაც ადა მოვიდა მეფერა გიორგი ვაჭამეო? ხო. ხო ვერ დამჭირდები, წამო. მოიცა ერთი წუთი. ია გაიჭერე არა. ყოფე ჩამჭერ ჩუთი. იო, მყავს მე მაგარი. ავიყვანე. სწორი ასე ადა. აი არა, თამაშობს. ჩანთაში მიყავს. არ დევს. როგორ არა დევს? სადაა ჩანთა მომიტანე? ცხელა. კი ჩავთეთ ის გამწვივი, მაგრამ მაინც ცხელა. ფანჯარას გავარქებდი, მაგრამ დედიკომ ბუზები შემოლაო და მაგიტო დავხურეთ. გიორგი! აუ, მინდა ძალისთვის. სულ მეწინები. ბავშვები იღვიძებენ ხალხო ადრე. ჩემები არა, მაგრამ სხვებსაც რო ეღვიძებათ, ეს ჩემებიც იღვიძებენ, წამოხდებიან ხოლმე და ამიტომ არ ამიტომ გები მეც. ამჯერ ადრე ეგეთი ისეთი უნდა წავისვა მერე. შენ მამამ თუ უთხრა ადას არ უნდა არავის მეტი დავტოვე ახლა საქმე. ბავშვო, როგორ არიან რა შედიან ეგ იყო. ბავშვები რა შედიან. ისინი ყოველდღე დადიან კაცო ქალაქში. ყოველ ნახევარ საათში მარშრუტკები გადიან მაქედან და ის გრაშო რა გოგო 10 წუთი დავრჩით. მეტი არა. რითი წახვედით? სად? აქეთ აღიტო ახ, შორენამ წაგიყვანათ ხო თქვენ? ვიღაც მოყავდა და ეს შეგვხვდა შემთხვევით. იქ შორენამ წაგიყვანა. გრორი მჭირდება ხალხო ტელეფონს. რომ მომქონდა ჩანთაში. დამტვრეული ამოვიღე ჩანთიდან. ხას უთხარი ერთი მაქვს იქ შემორჩენილი და მოვიტანე. 30 60-ზე. დედა, ტემუს შეკვეთის მიტანა მიმდინარეობს, მუხა დღეს მორიგეა. კოკაკოლა? ვარ ვარ. ყავა? ყავა. ვარ ვარ. წყარ წამაზე, წნევაზე იკინანსო? ია მარე მიგებია შენ მაგათ ისე გეთუ, შიო. შენ ენა ბაბა? მარე მიგებია არ ეგ მომარავე მე დაუვარდა წნევა 90 აქვს 60. შაქარა წყალს უშევაშ. წყარს ჩვეულებრივ წყარს უკიდანს. დედა, ვიცოდა უბრალოდ წყალი წნევას არ აჩევს. ეს შენ არ ვიცი რწმენა თუ გაქვს, ეს საჩევი ნახო. არ ვიცი. წამლებთან იქეთ გრძელი კადიროა. ადაზეც წამლები მაქვს მისაცემი. ყავა ადუღდებოდეს და სანამ გაცივდება მე ყველაფერს იცი რამე მაგ ჩამოვიტან ეხ. მოკლედ, ძვირფასებო ლიკას უნდა ჩავუყარო შაქარი. მოგესალმებით დედიკო, შენ ჩაიყარე. ეს ლიკას ესაჩა. დედიკო, შენც ჩაიყარე. მე არ მინდა, ნათია ჩაგიყრი მაგ. მოდი რა. ჩაიყარე. ეს ჩემ შენ უშანქარე ვაშვა. უშანქარე კუკულალალა კარა. მოდე ვიდეო მაქვს ჩართული და სიტყვები განაკონტროლე. აი ხალხო ეს. რო არ ცმია ჯერ. ყვითელი. წითელი ფერია და ანა მალე მეუბნება მამი და წითელი უფრო ლამაზიაო ფერი. მაგრამ მე მომწონს. დედიკო. დედიკო, შეურიო ასიკოლო და ფატა ტროპო. არა, არაფერს არ შეურევ. კი. კარგი იყო რომ გარე დავლიო თუ იქ ოთახში დავლიო ცხელა. უ. აქ. ო, კაი სუნი აქვს ამას. ამას კაი სუნი. დაჯექი, დაჯექი, ადა, დე, გეგა დაუკრავს და შენ იცეკვე. მოდი კილაო გოგო. ვიცეკვოთ. თათია. ბარალი ლო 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 ლო. კიდე აბა კიდე. დავკარი აბა კიდე მიდი. თან იმღერე დეი. იმღერე. იმღერე და. ოხ გოგო. ახ, გაკეთილია დეი, გაკეთილია. იმღერე და დედიკო თან. ლამი ჩემ კი რეკულ დორეკულ ბაშასა დორეკულ გიორსა დორეკულ ვის უყვარს პიანინოზე დაკვრა? მე. დედას გული სულ. მოკლედ ესე მოვედი ძვირფასებო. გავლევთ ყავას, მოგესალმებით, ისიც არ მახსოვს დილა მშვიდობისა, როგორა ხართ? როგორ გიკითხოთ, იმედი მაქვს, რომ ყველანი ხართ კარგად. ჩემსავით. კარგად ვარ მე. მართლა, ცუდი არ მისურვებია. კარგად ვარ, კაი ხასიათზეც ვარ, გეგა ცოტ-ცოტათი. ეს ხე არ არის, ხო? არ არის ხე. გუშინ ეს რო გავაკეთე, პირველად ხორცი მოითხოვა ბავშვმა. საერთოდ არა აქვს ქათმის ხორცი ნაჭამი, აი ბულიონში რო უშვებოდი სულ რაღაც თვეების რო იყო 6-დან დავუწყე მე სხვა კვება. კი, 6-დან ბულიონი და რაღაცეები და ვაბლენდებდი თან ამ ყველაფერს. ისე ვაჭმევდი. მორთ ლიკა, ყავა. გიდუნა, რამდენი ხანია უკვე გაქციებული იქნება ეს. ცივია, ცივი. ხო და ლიკას ჩაუყარე შაქარი. ხო ნახეთ, მე მგონი ნახეთ. სკლეროზი მაქვს მე მეპატიება. და ხორცი მოითხოვა ხალხო, წვნიანს რო ვაჭმევი. მოგესალმებით, ჩემო კარგებო, როგორ ხართ? ხო ხართ ყველანი კარგად? გეგამ ის მინდაო რა ქვია. კაია, მე მაინც ცივი მიყვარს და კარგია. კი, ან კი არა, იმა. მიხედე დედიკო, არა ზეწანი. შენ ის კერატინი სველზე რო გაიკეთე, მაგიტომ გაქვს სველის ეფექტი. მშრალზე რო გაიკეთე, მაგარი არა, დილით გავიკეთე. ჩემი კიდე? ჩემ. ყოველთვის არ უნდა გოგო? აი, მაგრამ ეს არ და შენ კი მაჩვენებ. დავკავ, დავკავ. სულ ქალმა შემჭრა და მაგიტო არ უმეზურდება წყალივით. აა, იმას იტყვიან ისე, რო? თან იმ ზეთს ეხა დღეს წავის, მე ზეთს არა უშავს, ზეთიანი თმით ქალაქში წავედი. უცებ მექნა წასასვლელი, სხვა გზა არ მქონდა, ზეთი მქონდა წასული და წავედი. წაიყვანე. კიდე ხო რა, ესენი ელოდებიან მდინარეზე წასვლას. კი, წაგიყვანე. ზუსტად შემირჩევია იმის ის ესშიც ჩაეტეოდა ისე ეხა. ნამარია? კი. გამხდარი როა უკვე. ცოტ-ცოტათი კიდე გახდება. კარგია, ლამაზია, უხდება მე მომწონს. ესშიც ჩაეტევა ჩვეულებრივად ეხა მე რომ მაქვს ეს XS-ი, ისე ექნებოდა იმას ეს. ყვითელი. ფერი, კი. ყვითელი ფერი. მესამეც წითელი მუხამ რო გამომიწერა ის ლიკას ვაჩუქე იქეთ. შურღაიაზე და შუქინკატი რო და ეხარება მეთქი და ვაჩუქე. ესეთი, ესეთი. ზუსტად ესეთი. აა. მე აი აქ მქონდა. სად არის და? აი აქ მოჭერილი. აი ასე იყო რაღაც. აი ეს. ის არის, აი ეს ასე სწორად არის. მაგა უკეთ არა მაგა? აი აქედან ეწყებოდა, აი აქ რო აქ ფორმა ეგ იმას. არ შეიძლება. მე არ გავიხადე იმიტომ რომ მაინც ერთი ჩავლება მაინც ვიბანავებ დღეს, იმიტომ რომ მერე ორი და მეგონი წვიმებია, მაჩვენებ. ახლა შესმიდე ხარ? მე ერთმანეთს არ ვიცი ადა როგორ ხასიათზე იქნება, მე შეიძლება წყალი რო უცებად იქნეს. არა, ვერ არა. აი რა მალია. არა. კაი. აა მიდი შეაკრული, შეკრული ხდება. კაი, ადექი მაშინ თუ არ გინდა არ დარჩა. ო შეიკარეთ. ზაბა, გასწორდი შენ, თორე კუზი ამოდიო. აბა დავლევდეთ მათ ცალე. რასთან რომ აქ ჩვენ. ჩემს ავიდა რა არ გამოსდის. ყავას დამო და წაგიყვან. მამი. ანუ ეგეთი ხმა არავის არ გამოსდის ჩემს. შუ გიჯაქ რა? ანთე. არ ქნა კამერა აქვს ჩართული. მე რა? ვიждელე რა? მოვიკლავ. შენ მომაკვდეველი. დაგვაცადე, ყავა დამო და წაგიყვან. რატო ეგ მოეფერე? მედი შენი ძმა ეგ უბრალო ძმა. უფროსი ძმა კი გიო ტუჩას ყოფდა შენ. ხო, ვიცი. ჩემი ძმა უფროსი არ იყო, მაგრამ აბა და. სულ უფროსობდა ჯარა და ჩვენზე პატარა იყო, მაგრამ მაინც. ადას რა გამაუშვებ მდინარეზე? არ ვიცი მე ამას მამიდას ვეძახი, მას დიდას. რას ისა? აი რა მნიშვნელობა აქვს? ისე რა კაია ინგლისურში ერთნაირად არის ზეიდა და მამიდა. ასე დაოძახე შენ. რუსულშიც, ტიოტია. მე მგონი რუსულშიც. მე ჩემი ძმა მაგერზა წავიდა, ერთი თეთრი მეც მაგეზედი. ეს მარისია. და ქალმა მაჩუქა გამიკეთა. მაწერია თან. ქეთი მაჩუქა. შენ რა არ წაკეთებს? აუ რა ვიცი, მომძრება შენ გიკეთოს. იქ ანალაგია მიყიდა ის ხუთლარად. რა კარგია მომწონს. როგორ არაფერი არ ცვივა, ეგ რო ვიყავი ცხიტორში რო წავედი. ცხიტორში რო წავედი და გიოსაც ვიყიდე და გიორგი აწერია ის ეკლესიაში მიყიდეთი. საერთოდ არ გავკეთებია. ძვირი იყო არა, ხუთლარად ვიყიდეთ ჩვენ. რა ვიცი, იქ 10 ლარი დაიწყებოდა და თან მონაზონი იყო, თუ დედაოს ეძახიან, არ ვიცი და იმდენად ქონდა გული შეწუხებული, რომ ფასი რო ვიკითხე ეკლესიაში. ჯვარი გინდოდა? ო, ვიკითხე ფასი მაინც მაინტერესებდა. ხო და გინა? ხო, ვერ დავრეკა. დიმა იყო? დიმა არ ვიცი წუხე მოუწერია, ისე იგი ხო არ მაგრამ ვიცი რო აქ ხარო? დაბლოკილი ხო ყავს? ესენი და მე მეუბნება რამე ისეთი ჩატი არა აქვთო რომ დავიმატო და ვინო ვინ? ესენი ყავს ორივე დაბლოკილი გოგონები. მარი გახსნა. შენი და მარიც. მარი გახსნა. არა მარია საერთოდ არ არაფერი და არ ტელეფონი არ ის რო ეწერა მაგ აა ანა მარია საიდი მე მაგ ეხლა და იმიტომ ალბათ? გიო ანა მარო? აა იმიტომ გწერს შენ. არა მე ჩემში მომწერა პირად ჩემში. შენი აიფონში დარჩა ჩემი ფეისბუქი. აა. ო და იმას თავიდან ყველაფერი სწყინს და მერე კი უნდა რომ გადაუვა ამათთან ურთიერთობა. მოუწერია ბიცო აქ ხარო? ხატი არ არის. მეც მომწერა საუბარი უნდოდა, მაგრამ ადას თან გეგაც ამდენი ხანი რომ უკვე არ ეძინა პირველი საათი. სადასაც არ მომთავრებია, აღარ გაგიზიარებო, არ მიდევს ცოტაზე მეტი. რა მაგთი არა აქვს ჩაგერთო ერთკვირიანი. 15 გიგაბაიტი ხო მქონდა, ეხა დაურიცხე რომ მოვდიოდი დღეს 8 ვარ. 15 გიგაბაიტი ამოცვია. მერე მაგიტო გეუბნები, 10 ლარად არის ერთი კვირა უფასო. დღე და ღამე ის მაქვს მე ეხა ჩართული. მაგთის მონელი მაქვს და მე ერთი კვირაზე მაგრამ რა სხვა რა 10 დღე რო იყოს მაინც კაია 10 დღე. გააძვირეს თორე მაშინ 7 იყო. მე ტელეფონები დასარეკ თუ ჩავიცხავ თორე ინტერნეტი სახლში ხო მე ბილაინზე მოდის ჩემთან სპეციალური შედავაზება 5 გიგაბაიტი 5 ლარა და იმას და ზოგჯერ და მეყოფა. ჩემთან არაფერი არ მოდის. უკეთ ხარ მამინდა. მუჩუნა იტივა მოდი და მოდი. ჰა? მოდი. იტივა მუჩუნა. მოგიჩა? დოიაფი გაფუთოჭი. ჭი დოიაფი გაფუთოჭი. სო დოიო? პიროდა მე. ჰა? კაცი არ წავალ მდინარეში. ხმაურიანი კაცია, მაგრამ მაინც ტონიანია. ტონი აქ მაღალი, ტონი კი. ბაბუას არის.. მამას არა აქვს თუ რა? ჩვენ გვაქვს ჯიშა, მაღალი ტონი. ე მუ კომიკურ ვიდეო რო ხომ ანუ. წინ კომედია. გიორგი, ბიჭო შენ კიდე ისწავლე რამე სიმღერები, მერე ცეკვაც იმას ფენი შენ პიანინოზე არ იმეცადინებ საერთოდ. პიანინოზე იმეცადინე დედიკო თორე მე გაგიბრაზდებიან სექტემბერი მოვა ეხლა. ცეკვაზე შეიყვანე და რას იზამს? ცეკვაზე შევიყვანე რას იზამს ვერ ვასწრებ თორე. კარგია? ეს ხატვაზე წაიყვანე. სკოლაში მასწავლებელია გადის. როგორ არის ჩვენ რო წვნა რო დადის ჩიკობოლა სალონი. იმამ მითხრა აქ არ მაქვს ადგილი, სექტემბრიდან მექნებაო აქ წალენჯიხაში. აქ რატო არ აქვს ადგილი არ ქონა ვერ გავიგე მე რას ნიშნავს? სად? იქ სკოლაში. ჩვენთან არ საჩინოში? ხო. სკოლაში არავინ არ არის. ბავშვები ვერ მოგლობენ. სკოლაში არ არის ჩვენთან. მე ეხლა გიო ხო დამყავს მუსიკაზე. იმ გოგომ თქვა ვერ და ველაპარაკებიო მე და ბავშვებს უნდაო სკოლაში. იმიტომ რომ როცა ღონისძიებები არისო, ზეიმი არის, ბავშვები ვერაფერს ხო, ვერაფერს იყო. ვერაფერს ვერ აკეთებენ ბავშვები. ჩემს დროს იყო ჯერ აგერ 9 კლასი რო იყო და იქეთ ამხელა არ არის, არა და ეხლა რო ატარო კი. არც ერთ სკოლაში არ არის ხა პიანინოზე იმას რო არა. რომ ამღერად მე. წალენჯიხაშია ჩვენი მუსიკის მასწავლებელი წალენჯიხაში დადის. ჯინა და საწვავი. იქ არის იმის მუსიკის მასწავლებელი, იქ არ წამეცადინებს ბავშვს. არა, იქ არის იმათ შენი არ ეშინიათ, ჩემი უფრო ეშინიათ. კი აბა. ჩემი ეშინიათ კი არა, აქეთ ცემენ ხალხო მე. დღე ახლანდელი თაობა არ ვიცი მე რა იქნებიან ესენი, არ ვაჯავებ ამათ გამოგაგებენ დედამთილების სახლიდან, ქმრების სახლიდან. ხო და გოდერძი ერთ სიტყვას იტყვის და აბა გოდერძი გაჩუმდი ეხლა. მივაყარე დღეს, რას გე გოდერძი? ორივე. გოგოებმა, აბა გოდერძი გაჩუმდი ეხლა. მარია რაღაცა თქვა თავისი. რა უნდა? ჯერ იქ ზემოთ არ მითხარი მარის ეწყინება მეთქი და ეწყინება არა არ გინდა ის კი გეჭყინოს მე. არა მარიას მითხრა რა არის მამი და ერთი სიტყვა თქვა და შენ და მარი იმდენ სიტყვით რამე რო გითხრათ მეშინია მეთქი რომ აქეთ არ დავწყო. წუხელი იქ უნდა და ანა მარიასაც, მაგრამ ღამე ლაპარაკობს გოგო არ დაიძინებს. მერე არ დამაძინებდა მეც აქეთ ადას ეძინებოდა ელაპარაკება ადას, ადა თვალს ხუჭავს მიხუტება. ნახე ვიცი. შენ რო უთხარი გადი ანა მარია თორე არ დაიძინებსო თორე მე არ მithქვია ეწყინება მეთქი და. არა იმას ეძინებოდა. გოგო პირველი საათი შესრულებული იყო და ხო ნახე რა მე შუქი ჩაუფრე. ადამ რო თქვა გითხარი? შენ არ წახვიდეო ქვევით, არ დამტოვოო მარტო. ლიკას უთხარიო ცივი წყალი მომიტანოსო და მოვკვდი. მოვკვდი სიწილის, მერე ლიკა დამტოვე და ჩამოვედი. ადაც არ ვიცი რა იქნება ხალხო, ადაც არ ვიცი. მოვკვდი სიცილის. შენთან არ მინდაო დედა? მინდა იცოდეს უფროსი. და დათმობა ცოტა უფროსთან თორე. თავის ტოლთან თუ მართალია, რა თქმა უნდა, მირჩევნია რომ ილაპარაკოს. მაგრამ უფროსი მინდა რომ იცოდეს, აი არ მოთვას. ბებია ბაბუა უნდა იცოდეს ბავშვები. ყველა, არა აქვს მნიშვნელობა. ჩვენ, რა ვიცი, ჭუდა ბებოსთვის ენა შეგვებრუნებინა კი არა. გოგო არ გახსოვს როგორ ვექცეოდეთ, დიდები ვიყავით და რომ მოვიდოდა ჭასთან მიდიოდა წყალს ჩვენ არ მოვიღებდით, არ ვაკარებდით არაფერს. კი რო და ბავშვებს გეფიცებით, ორი თვე თუ სამი თვე გვყავდა აქ. დიდები ვიყავით მაშინ. ვინ? ჭუდა ბებო რომ მოვიდა. ვინ? ჭუდა ბებია. ჭუდად მე ვერ არ მოსწრე. მამი და თუ წყალი არ მოვა კი რო და ვთქვათ მოიახვანდიამა თქვენ მე მავად უმყოფებდო, იმიტომ რომ ყოველთვის საქმის კეთება უყვარდა და არავის არაფერს არ გაკეთებინებ და უნდა ეკეთებია. აქ არ ვაკეთებინებდით არაფერს. ყავას დავლე ბოლომდე და წავიყვან. თან გამოვიცვალო. ნახეთ. აი დედა 2 საათია ჯელოდებით. აი ხუთები? არა. 2 საათია მაგრამ გამოიცნის გადით ეხლა. დააცადე თორე ეხლა გაგიბრაზდები ანა მარია. ანა მარია. ო მე დღეს წავალ სახლში რა. გაუბრაზდები დღე ეხლა. წახვა? წადი ეხლა. კაი. შენ თუ გონია რომ კიდე წამოგიყვან მდინარეზე ცდები. საბა ეხლა წადი ეხლა ჩაიცვა. რო დაიწყება თხილის სეზონი დარჩებით სახლში. მაიცა. მოვალთ მე კი ვიცი რომ წაგიყვან ერთ წამი ყავას ძალებს დაიცა. წაგიყვან. ისე რომ დიმა რომ მოვა მეც მოვალ. დიმა ხუთში მოვა დედიკო და ესე უცებ მერე ვინ გამოგვიშვებს ჩვენ ისე. სახლში ამოვიყვანოთ იქ. აუ. არა, მე მოვალ. კი ბიცოდა, მოვალ. ჰელო არსიკოლა. რა, და ნახე მე თქვენ როგორ კარგად მოგექცეთ მერე. გიო, მე რამდენჯერ გითხარი შენ? მაშ არ დაეღებენ გოგო. დეგა არ გააწვალო. არ გააწვალო დედიკო, რამდენჯერ დიდი ბიჭი ხარ და მოკლა ამბავი. დიდი ბიჭი ხარ. ჭირაზე, კაი რა. რა გინდა აიღე თუ რამე გინდა? და მამი და ბიჭა, წადი ისე წადი. აუ დეგა მეჭირდა. წავედი ეხლა მე. ჩავიჩი. წადი, რა. წადი და მერე ცოტა ხანში მე თუ გაკითხავ. მე მგონი წვიმას აყირებს. კაი კი არ ყირებ. არ აყირებ. და ცოტა ხანში მე მე არ არის უბრალოდ. სად შენ არ ჩამოხვალ? არ ვიცი. ადაც ნუ წამიყვანო? არა კაცო, გაიპარეთ ადას. მოდენ მე არ წავალო. გავიპაროთ. გიოც არ მიდის დღეს. ჭყიანი რაც. ეხა ჩემ შულს, თავის შულს აქებსო არ თქვათ. ჯერ პატარაა და ჭკვიანია, თორე რო გაიზრდება არ ვიცი რა იქნება. დაიცადე და მოვალ. სამივე ჭკვიანია შენი ბავშვები, სამივე. ეს რა შუაშია, მე მაგალითად. ჩემი ეხა ანა მამე იმედად არა, მაგრამ გიო ცოტა ცალკეა, მოусვენარ. გეგაც არ წავალ ჩემო და არსად გოდე არ მიდის და მთავარია ადა დავიჭირო. ეხა ვინ მიდის ანა მარია, მარი და საბა მარტო. ჩემ დავერუნდეთ. რა დაეუბნება? ხო. მაშინ დეიდა, შენ არ ადას ვერ გავუშვებ კაცო, უცებ იწვიმოს და რამე. დეიდა, შენ არ წახვიდეო, ლიკას უთხარიე და ლიკა მომიტანსო წყალის. მოხერია. პიცი დედო, პიცი დედო. მოკლედ რასაც რა არის ბიჭო? ეს რაღაცა მოგოცი რა. ორი დღე არის წვიმა გაჩვენები და მერე ისევ გამოიდარებს. კაი, წავედი ეხა მე. ადა უნდა გამოვიტყუო, რომ ამათმა გაასწრონ გასვლა. მერე ხმას არ ამოიგებს. მთავარია, რომ ჯერ არ დაინახოს ესენი როგორ გადიან. მართლა რა იქნება. ესე. წავედი ეხა. და გემშვიდობებით და ყველას გისურვებ ბედნიერს, პოზიტიურს და ნაყოფიერ დღეს.